მაგრამ მე მინდოდა რომ ცოტა ესე იგი ესე ყველაფერი გამზადებული და ეს რიცხვი იქ ჩასვი და ეს რიცხვი იქ ჩასვი ახლა ეს ამ დონეზე არ მინდა დავიყვანო ეს ისა ხო გავლილი გვაქვს ხო უნდა გქონდეს ყოველ შემთხვევაში ბაკალავრიატში უნდა ლითონის პროექტი რკინაბეტონის პროექტი და მე გირჩიეთ თქვენ რომ ჩაგეხედათ ლითონის კონსტრუქციების წიგნში და თქვენ თვითონ ესე იგი შეგერჩიათ ლითონის წამწე როგორ აი გაგეხსენებინათ რომ თქვენ დაფიქსირებული გაქვთ მარტო მალი ეს მოცემულობაში გაქვთ რომ უნდა გადახუროთ თქვათ ამ შემთხვევაში 18 მეტრიანი მალი ზოგს ახლა შეიძლება გქონდეთ 16 მეტრი 17 18 20 რა ვიცი რამდენი აი 18 მალიანი წამწის გეომეტრიული ზომები გულისხმობ შუაში მაქსიმალურ სიმაღლეს და საყრდენებზე მინიმალურ სიმაღლეს. აი ესეთი ტრაპეციული წამწე, ესე იგი, როგორ უნდა დავნიშნოთ მისი სიმაღლეები. მალზეა დამოკიდებული. მალის მერამდენედი უნდა იყოს. შემდეგ აი ეს ქანობი რამდენი პროცენტი უნდა იყოს, რომ წყალი მოცილდეს, გადმოვიდეს ორგანიზებულად, ესე იგი, სახურავიდან. ეს განსაზღვრავს ამ ტრაპეციის მოყვანილობას, მის გეომეტრიას. შემდეგ აი ეს დგარები ლითონისას უფრო ხშირად უნდა დაახლოებით ყოველ 2 ნახევარში 3 მეტრში რომ დავაყენოთ და ირიბანები. შემდეგ გირჩიეთ რომ აი კვეთები ლითონის წამწე შეიძლება იყოს, ესე იგი, ან შეწყვილებული კუთხოვანებით დამზადებული, ან შეწყვილებული შველერებით, ან კვადრატული მილებით, მილკვადრატებით. რომ თქვენ გადაწყვიტეთ, ახლა თქვენ შეარჩიეთ მასალა, ესე იგი, რომელისგან გინდათ, კუთხოვანებისგან, შველერისგან თუ კვადრატული მილისგან, თქვენ დანიშნეთ კვეთები, აი ამ ესე იგი, თუ შველერს აიღებთ ამ შველერის კვეთები, შემდეგ უკვე ნახეთ, ესე იგი, რა სიწონის 1 გრძივი მეტრი, ხომ ეს შველერი თუ შველერს დანიშნავ, თუ კვადრატული მილი, კვადრატული მილი და დათვალეთ, ესე იგი, ქვედა სარტყელის ზონა, ზედა სარტყელის ზონა, დგარების, ირიბანების და გამოგივართ მთლიანად ლითონის წამწის წონა. აი ეს გითხარით მე წინა ლექციებზე, რომ ცოტა გავიხსენოთ რაღაცები ახლა, ხო? ყველაფერი მზამზარეულად რო აი პირდაპირ ახლა არითმეტიკაზე ნუ დავიყვანთ ახლა რომ ეს რიცხვი აქ ჩასვი, ამ ფორმულაში ეს ჩასვი და კალკულატორს დააჭირეთ თითი ახლა ცოტა ვიაზრობთ, ხო? და გავიხსენოთ ის რაც გვაქვს ნასწავლი, ვისაც აქვს ნასწავლი და ახლა მე ვხვდები აქ კიდე მეორე პრობლემა ისაა რომ ესე იგი ისეთი კატეგორიაც არის ხალხის, ვისაც ესე იგი ბაკალავრიატის სულ სხვა სპეციალობით არის დამთავრებული და ახლა იმათთან კიდე ცალკე პრობლემებია, იმიტომ რომ ალბათ ის ტერმინების, რასაც საუბრობთ, ეს ტერმინების ბოლომდე გასაგები არ არის ეს ტერმინოლოგია და ეს კიდე ცალკე თავსატეხი და ცალკე პრობლემა არის, მაგრამ ვისაც გვაქვს ნასწავლი ახლა, მე მგონი ეს არ უნდა იყოს რთული, რომ წამწის გეომეტრიული პარამეტრები ჩვენ თვითონ დავნიშნოთ, პროფილი შევარჩიოთ, კვეთი შევარჩიოთ და ნახოთ მისი 1 გრძივი მეტრის ზონა და ვიანგარიშოთ, აი ეს წამწე რამდენი გამოგვივა და თუ ახლა ეს გადაულახავი პრობლემაა და ამისთვის ესე იგი კიდე 3 ლექციაა საჭირო რომ ეს გავარკვიოთ, აიღეთ მაშინ კი ბატონო, აიღეთ თქვენც, აიღეთ 1 წამწის ზონა, აიღეთ 78 კილონიუტონი, ანუ 7.8 ტონა. ჩავთვალოთ, რომ 1 წამწე იწონის 7 ტონას და 800 კილოგრამს. ორზე არის გამრავლებული, იმიტომ რომ ორმალიანი გვაქვს და 2 წამწე გვაქვს. აი 1 წამწე და მეორე წამწე. აბა რა შეკითხვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით კიდე? ერთ შეკითხვა მაქვს მე სიხისტის ფორმულასთან დაკავშირებით. რომელ გვერდზეა, სად არის ეს ფორმულა? მე-11 გვერდზე. აქა? კი, სიხისტის გამოსად ორნავ მაღლა.
ესა ვერიშაგენის ფორმულას მეუბნები? აი ერთი მიმით მაღლა კიდე. იქეთ უფრო მაღლა გვერდზე უნდა იყოს მე-10-ზე მაშინ. აგერ ბატონო, აი სიხისტე, კი. ხედავ აი ეს ინერციის მომენტი რომ მრავლდება I B-ზე, აი IB რას ნიშნავს? ეს E არის ეს. B ინდექსად ნიშნავს ბეტონისას. ეს არის ბეტონის ინერციის. არა, მოიცა. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ განმარტავ, ესე იგი, სიხისტე რა არის? ჯერ ეს უნდა ვიცოდეთ, აზრი თუ არ ვიცით, ხო ხედავთ, მე იმ ფორმულაში ვეღარ ვგებულობთ. სიხისტე ეს არის კონსტრუქციის უნარი, წინააღმდეგობა გაუწიოს დეფორმაციას. ესე იგი, რაც უფრო მეტად ეწინააღმდეგება კონსტრუქცია დეფორმაციას, ამ შემთხვევაში ღუნვას, მით უფრო ხისტია კონსტრუქცია. რაც უფრო ნაკლებად ეწინააღმდეგება, უფრო მოქნილია კონსტრუქცია. ესე იგი, სიხისტის საწინააღმდეგო მცნება მშენებლობაში არის მოქნილობა. გვაქვს ხისტი კონსტრუქცია, მოქნილი კონსტრუქცია. ხისტია ისეთი კონსტრუქცია, რომელიც უფრო მეტად ეწინააღმდეგება დეფორმაციას. აი ეს თუ გავიაზრეთ და ამას თუ ხვდებით ახლა, აქედან გამომდინარე, ესე იგი, რა განსაზღვრავს აი ამ სიხისტეს, ანუ კონსტრუქციის უნარს, რომ მეტი წინააღმდეგობა გაუწიოს, ვთქვათ, ღუნვის დეფორმაციას, ღუნვას. ეს არის პირველი მასალა და მეორე განივკვეთის პარამეტრები. ანუ გავშიფროთ კიდევ ახლა ეს. ვთქვათ, ერთი და იგივე ზომის კოჭი რო ავიღოთ, ვთქვათ, ლითონის და ხის, რომელი უფრო შეეწინააღმდეგება დეფორმაციას? ხის მგონი, იმიტომ რომ ხე მაინც რეკადიერა. რომელსაც უფრო მეტი აქვს დეფორმაციის საწინააღმდეგო ძალა. ხო და გეკითხები, კაცო, მაქვს EB. ერთი და იგივე განივკვეთის ზომების, ვთქვათ, 20-40-ზე. მაქვს ლითონის მასიური და ხის და ერთი და იგივე ძალით ვაწვევი, რომელი მეტად ჩაიღუნება, ლითონი თუ ხე? ლითონი უფრო მეტად ჩაიღუნება? უფრო გააჩნია ლითონის ფართობს და ხის ფართობს. თუ ერთი და იგივეა ფართობები, მაშინ კაცო, თქვენ ქართული არ გესმით? რაცა ვსაუბრებით ესე, მე ვერ გავიგე ერთნაირი განივკვეთი და იმიტომ გიპასუხეთ, თორე განივკვეთის ფართობი თუ ერთი და იგივეა, მაშინ ხე უფრო ადვილად ჩაიღუნება. რა თქმა უნდა, მაგაში. ესე იგი, პირველი ყოფილა მასალაზე დამოკიდებული. და ამ მასალის პარამეტრი არის მისი საწყისი დრეკადობის მოდული. აი სწორედ ეს EB არის ბეტონის საწყისი დრეკადობის მოდული, რომელიც ბეტონის კლასის მიხედვით იცვლება. ესე იგი, რაც უფრო მეტი კლასის ბეტონია, მაღალი კლასის ბეტონია, მისი საწყისი დრეკადობის მოდულიც მეტია. მაგალითად, B25 კლასისთვის E არის 3 გამრავლებული 10-6 ხარისხზე, ტონა გაყოფილი მეტრ კვადრატზე. B30 კლასისთვის ეს არის უკვე 33, 3-ის ნაცვლად 33. ისა 3.3 უკაცრავად. B35-ისთვის ეს არის 3.52 10-6 ხარისხში. ანუ რაც უფრო მაღალი კლასის ბეტონი გვაქვს, მით უფრო დიდია მისი საწყისი დრეკადობის მოდული და ყველა მასალას გააჩნია თავისი საწყისი დრეკადობის მოდული. ლითონს თავისი აქვს, ხეს თავისი აქვს, პლასმას თავისი აქვს, გრუნტის ტიპების მიხედვით, თქვა, კლდოვან გრუნტს სხვა აქვს დრეკადობის მოდული, თიხნარს სხვა აქვს, კენჭნარს სხვა აქვს და ასე შემდეგ. ნებისმიერ მინას თავისი აქვს. ნებისმიერ მასალას აქვს თავისი დრეკადობის მოდული. აი ზუსტად სიხისტეში პირველი წევრი რაც შედის, ეს არის მასალის განსაზღვრელი. და რაც შეეხება I არის უკვე ინერციის მომენტი.
რომელიც უკვე აი განივკვეთის პარამეტრებს განსაზღვრავს. ანუ რაც უფრო მეტია კვეთის ინერციის მომენტი, მით მეტი იქნება ამ კონსტრუქციის სიხისტე. ამ ორი პარამეტრის ნამრავლი, ესე იგი მასალის საწყისი დრეკადობის მოდული გამრავლებული განივკვეთის ინერციის მომენტზე ნამრავლი არის კონსტრუქციის ღუნვის სიხისტე. აი აქაც ახლა ესე იგი აი ეს პირველი E, B რო წერია, აი 24 გამრავლებული 10-ის მე-6 ხარისხში, ოღონ ეს კილონიუტონ მეტ კვადრატებშია, მე ტონაში გითხარით, ეს არის B20 კლასის თუ ავწდები საწყისი დრეკადობის მოდული. კი, B20 კლასისთვის არის. და რაც შეეხება მეორე თანამამრავლს, აი ეს ორი და ეს არის უკვე აი მართკუთხა კვეთისთვის გამოთვლილი ინერციის მომენტი, რომელიც არის B-H კუბის მე-12, სადაც B არის კოჭის სიგანე, H არის კოჭის სიმაღლე. ჩვენ შემთხვევაში ახლა, კოჭი ამ შემთხვევაში სვეტი არა აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი კონსტრუქციის. ვინაიდან კვადრატული გვაქვს 40 სანტიმეტრზე, აი მეტრებში არის გამოთვლილი 0,4 გამრავლებული 0,4-ის კუბზე, სადაც აი ეს 0,4 არის სვეტის სიგანე, მეორე 0,4 არის იგივე სვეტის სიმაღლე, განივკვეთის ზომებია ესა. ესე იგი თქვენს თუ გაქვთ 40-40-ის სვეტი, თქვენი სვეტის ინერციის მომენტიც იქნება ზუსტად იგივე. და თუ გაქვთ B20 კლასის ბეტონი, აი ეს E-B-ც თქვენ გექნება ზუსტად იგივე. თუ გაქვთ B25 კლასის, მაშინ აქ 24-ის ნაცვლად გექნებათ 30 10-ის მე-6 ხარისხში. თუ გაქვთ B30 კლასი მოცემულობაში, მაშინ აქ 24-ის ნაცვლად გექნებათ 33 10-ის მე-6 ხარისხში. რა გვინდა ამ სიხისტეებთან დაკავშირებით კიდე რა ვერ გავიგეთ? გასაგები. აი ეს შემდეგი ფორმულა, ვერეშაგინის ფორმულა გასაგებია? ერთეულოვანი გადაადგილება რო გამოვთვალოთ. ესე იგი აი ზოგადი ფორმულა. ესე იგი H კუბი გამრავლებული გაყოფილი 3, ოღონ აი ეს ორჯერ რატო წერია 3 შეიძლება ეს შემეკითხოთ ახლა. იმიტომ რომ აი აქ რო წერია ეს ვერეშაგინის ფორმულა, იქ 1-3-იანია. შეიძლება დაკვირვებულმა თვალმა შეამჩნიოს ეს და გაგიკვირდეთ. აი ზოგადი ფორმულა ვერეშაგინის ერთეულოვანი გადაადგილების დელტას გამოსათვლად არის H კუბი გაყოფილი 3E-ზე. სადაც H არის განივკვეთისისა, E სიხისტე ვიცით. მაგრამ აქ კიდე დამატებით 1-3-იანია მნიშვნელში. აი ეს იმიტომ რომ 3 სვეტი გვაქვს. 4 სვეტი რო გქონდეს იმ განივჩარჩოში, მაშინ აქ 4 იქნება. იმიტომ არის ეს 1-3-იანი იმას ნიშნავს. გავიგეთ? დიახ. პერიოდის ფორმულაში ახლა რა ვიცი, M-ი ვიცით რაც არის, M-ი აქ უნდა გქონდეს გამოთვლილი, აი ეს M-ი ქუ რომ მივიღეთ, J-ზე უნდა გავყოთ და გამოვთვლით M-ს, ეს M-ი არის აღებული. აი აქ კვადრატული ფრჩხილის ქვეშ და ეს დელტა უკვე რასაც აქ გამოთვლით და მიიღებთ, აი ამ დელტას ის არის ჩასმული. გამოთვლით, ამით მიიღებთ უკვე რხევის საკუთარ პერიოდს. რომელიც ვიმეორებ რომ არ არის სეისმურ ინტენსივობაზე დამოკიდებული, ესე იგი 7 ბალიანი, 8 ბალიანი, 9 ბალიანი თუ 10 ბალიანი მიწისძვრაზე არ არის დამოკიდებული, ეს არის ნებისმიერი სისტემის რხევის საკუთარი პერიოდი. რა იგულისხმება? არავითარი მიწისძვრაზე არ არის ლაპარაკი, აი ასეთ კონსოლურ ღეროს ვთქვათ, მოვქაჩეთ
და გაუშვით ხელი. ის დაიწყებს რხევას. ხო? აი რხევის ერთ სრულ ციკლს რა დროსაც მოანდომებს, აი ეს არის აი ამ სისტემის რხევის საკუთარი პერიოდი. ანუ აი ეს T, რაცა გამოვა აი ეს T. ბუნებრივია ახლა რაც უფრო მაღალი იქნება აი ეს ღერო, ხო, მით უფრო დიდი იქნება მისი რხევის საკუთარი პერიოდი. ანუ რო გადავხრით და გავუშვით, უფრო დიდ ხანს მოუნდება ერთი სრული რხევის ციკლის შესრულებას. რაც უფრო მოკლე იქნება ეს კონსოლი, დაბალი, მით უფრო ნაკლები იქნება მისი რხევის საკუთარი პერიოდი, ის უფრო სწრაფად დაუბრუნდება საწყის მდგომარეობას. გარდა ამისა, აი ეს მასაც, რაც უფრო დიდი იქნება, მით უფრო დიდი იქნება მისი რხევის საკუთარი პერიოდი. რაც უფრო ნაკლები იქნება, ნაკლები იქნება. აი ესე იგი ამ ორ პარამეტრზეა დამოკიდებული ეს რხევის საკუთარი პერიოდი. თუ აქამდე გვაქვს გაკეთებული, ვინც მუშაობთ, მაშინ ახლა სეისმური ძალის განსაზღვრაზე ვისაუბროთ, თუ გვაქვს ესეც გაკეთებული. მე მაქვს გაკეთებული. მე არ მოხდა გაკეთებული სეისმური ძალის განსაზღვრა. კი ბატონო, აი ვისაუბროთ ახლა, დავიწყოთ ესე იგი. აი სეისმური ძალის ფორმულა. ოღონდ აქ S0K გაშლილად არ არის, S0K აი აქ წერია, რასაც უდრის. ანუ ფაქტიურად აი ეს წევრები აქ S0-ის ნაცვლად რო ჩავსვათ. ესე იგი, როგორც ხედავთ, აქ არის კოეფიციენტები K0, K1, K2, K3, K-ი, შემდეგ არის Q, A, ბეტა და eta. აი ეს კოეფიციენტები უნდა განსაზღვროთ ახლა და ჩავსვათ საბოლოოდ ამ ფორმულაში, რომ აი ჩვენი მიზანი ახლა არის აი ეს S-ი, სეისმური ძალა გამოვთვალოთ. დავიწყოთ ახლა. K1 აი ამ დანემას მეთოდურ მითითებას ბოლოში აქვს დანართები. დანართები აი აქ. და აი აქ არის ეს ცხრილები მოცემული. აი ეს ცხრილებია მოცემული. K1-ისთვის, K2, K3, K0-ისთვის, საიდანაც უნდა ავიღოთ ეს მნიშვნელობები. მე ახლა პირდაპირ გეტყვით თქვენ, ესე იგი. K1 ეს არის შესაძლო დაზიანების კოეფიციენტი, რომელიც რკინაბეტონის კარკასისთვის, აი იმ ცხრილის 3-ის მიხედვით, რომელიც სეისმომედეგი მშენებლობის ნორმებიდან არის აგებული, არის 0.35. ვინაიდან ჩვენ გვაქვს რკინაბეტონის კარკასი, ყველას K1 გექნებათ 0.35. რომ გქონდეთ ლითონის კარკასი, მაშინ 0.25 იქნებოდა. რომ გქონდეთ აგურის ან ქვის შენობა, მაშინ 0.4 გექნებოდათ K1-ის მნიშვნელობა. ვინაიდან გვაქვს რკინაბეტონის კარკასი ყველას, ესე იგი K1 ყველას გვექნება 0.15. K2 ეს არის კონსტრუქციული სქემის კოეფიციენტი, კონსტრუქციული გადაწყვეტის კოეფიციენტი, რომელიც სავარაუდოდ 0 რა გექნებათ თქვენს, მაგრამ რა შემთხვევაში გექნებათ 1, ეხლა გეტყვით ამას. აი უყურეთ, ეს არის K2 კოეფიციენტის ცხრილი. აქ არის ესე იგი, აი რასაც რომელსაც მიეკუთვნება ჩვენი შენობა, აი იქ მის მიხედვით უნდა ავიღოთ K2-ის მნიშვნელობა. ესენი არც ერთი არ არის, აი ჩვენ ესე იგი, ან არის აი ეს ვარიანტი, ალბათ უმეტესობას ეს გექნებათ და K2-ის მნიშვნელობა გექნებათ 0.8, მაგრამ თუ ან მალი გაქვთ 18 მეტრზე მეტი, თუ ვინმეს მოცემულობაში გაქვთ მალი 18 მეტრზე მეტი, ან
წამწის ქვედა სარტყელამდე 8 მეტრზე მეტი გაქვთ, ანუ მაღალი შენობა გაქვთ. მაშინ უკვე გექნებათ აი ეს. ერთი სტოლი. ესე იგი, ამ ორი ვარიანტიდან ერთ-ერთი გაქვთ. ან ეს გექნებათ, უფრო დიდი ალბათობით ეს გექნებათ, ან ეს გექნებათ. 1, ან 0,8. რა შემთხვევაში გექნებათ 1? თუ მალი 18 მეტრზე მეტი გაქვთ მოცემულობაში, ან წამწის ქვედა სარტყელამდე სიმაღლე 8 მეტრზე მეტი გაქვთ. აი მაშინ ეს გექნებათ. და თუ 8 მეტრამდე გაქვთ სიმაღლე შენობის და მალიც 18 მეტრზე მეტი არ გაქვთ, მაშინ ეს გექნებათ. რა ვერ გავიგეთ? გასაგები. კარგით. გადავიდეთ ახლა K3-ზე. ეს K2 იყო. K3 პასუხისმგებლობის კოეფიციენტია. დამოკიდებული არის შენობის ფუნქციაზე, დანიშნულებაზე. ესე იგი, ხედავთ თქვენ, რომ აი მეორე პუნქტში ჩამოთვლილია განსაკუთრებით საპასუხისმგებლო შენობები. შეგიძლიათ წაიკითხოთ. ამ შემთხვევაში K3-ის მნიშვნელობა 1 და 4-ია. მესამე პუნქტში ჩამოთვლილია ნაკლებ მნიშვნელოვანი შენობები, რომელთან გრევას არ მოყვება არც დიდი მსხვერპლი და არც დიდი ზარალი. ამ შემთხვევაში 0,5-ია K3-ის მნიშვნელობა. ჩვენი შენობა მიეკუთვნება პირველ კატეგორიას. უფრო სწორად არ მიეკუთვნება არც მეორეს და არც მესამეს და ამიტომ ვიღებთ 1-ს. K3-ის მნიშვნელობას ვიღებთ 1-ს. ყველას გექნებათ 1. K-ი კოეფიციენტი. ეს არის ენერგიის დისიპაციის გაბნევის კოეფიციენტი. დამოკიდებულია შენობის ფორმაზე. ესე იგი, თუ გვაქვს ძალიან მაღალი შენობები, აი მაგალითად კოშკები, ანძები, საკვამლემილები, მაშინ 1/9-ს ვიღებთ K-ის მნიშვნელობას. ან ძალიან მოქნილი სვეტები თუ გვაქვს, როდესაც სვეტის სიმაღლე გაყოფილი მის განივკვეთის ზომასთან 25 სტოლია. ეს ძალიან მოქნილია ასეთი შენობები. მაშინაც 1/9-ს ვიღებთ. ჩვენ არ გვაქვს არც ერთი ეს შემთხვევა, გვაქვს ეს შემთხვევა, ამიტომ K-ის მნიშვნელობა ყველას გვექნება 1-ის სტოლი. კანოლი. აი კანოლის ცხრილი. ესე იგი, დამოკიდებულია გრუნტის კატეგორიაზე სეისმური თვისებების მიხედვით და ბალიანობაზე. მაგრამ უმეტესობას ალბათ თუ ყველას არა გვექნება მეორე კატეგორიის გრუნტის სეისმური თვისებების მიხედვით. აბა ნახეთ მოცემულობები თუ ვინმეს გაქვთ გრუნტის კატეგორია სეისმური თვისებების მიხედვით პირველი ან მესამე, მეოთხე არ გექნებათ. მესამე მოქვს მე. კი ბატონო, თუ მესამე გაქვს, რამდენი გაქვს? აჩქარება. 0.36. 30 აქტივობა? ხო, სეისმური აქტივობა. კი, 0.36. აი, უყურე, სათხარ შენ. აი, ეგ აჩქარებები სად არის? აი, აქ ხარ, ხო, ამ ფარგლებში. კი. და აი, მესამე კატეგორიის გრუნტი გაქვს. აი, შენი K0-ის მნიშვნელობა. გავიგეთ? კი, გასაგები. და უმეტესობას ალბათ გექნებათ მეორე კატეგორია, რა ვიცი, მე ასე ვფიქრობ. ეს ეტალონური კატეგორია, ამიტომ ამ შემთხვევაში რამდენიც არ უნდა გქონდეთ A, ყველა შემთხვევაში ესე იგი გექნებათ K0-ის მნიშვნელობა 1 სტოლი. ამით ეს K კოეფიციენტები K0, K1, K2, K3, K-ი გავიარეთ. არის რამე გაუგებარი, როგორ ავიღოთ ჩვენი მნიშვნელობები? რა ალბათ.
მაშინ გადავიდეთ დაგვჭა Q, A, eta და beta. A მოცემული გაქვთ თქვენ? აი ეს სეისმური ინტენსივობა თუ რა გაქვთ იქ რას უნდა იცქო უგანზომილებო კოეფიციენტი რო გაქვთ. ას მნიშვნელობა. აბა მითხარით ერთ-ერთმა რამდენი გაქვთ? აი ახლა რომ მითხარ 0.31-იო. ეგ არის. 36. 36 კი ბატონო, აი 100-ს ნაცვლად ჩაწერთ იმ 0.36-ს, რაც გაქვთ. მოცემულობაში რაც გაქვთ. eta ყველას გვექნება 1. იმიტომ რომ ეს არის ფორმებად დაშლის კოეფიციენტი ხევის სხვადასხვა ფორმისთვის, მაგრამ ვინაიდან ერთმასიანი სისტემა გვაქვს, ოსცილატორი გვაქვს, ხევის ერთი ფორმა გვაინტერესებს და ამიტომ eta-ს მნიშვნელობა ყველას გვექნება 1 სტოლი. Q წონა რომელიც აი სად არის აქ რო გამოვთვალეთ აი ეს Q უნდა ვიყოთ აი ეს Q აი ეს მნიშვნელობა აი აქ რასაც მივიღებთ Q-ს ეს მნიშვნელობა უნდა ჩავსვათ სეისმური ძალის ფორმულაში. და ბოლოს დაგვჭა ბეტა დინამიურობის კოეფიციენტი, აი ეს ბეტა, რომელიც გამოითვლება ფორმულით. აი ვნახოთ ეს ფორმულა ახლა. ბეტას ფორმულა ვნახოთ. აი სადაც ერთადერთი T არის, ეს მუდმივი სიდიდეებია, ზოგადი ფორმულას გეუბნებით, T არის ხევის საკუთარი პერიოდი. რომელიც აი აგერ გაქვთ გამოთვლილი. აი ეს T რაც მიიღეთ, ხევის საკუთარი პერიოდი, რამდენი წამიც მიიღეთ, ამ მნიშვნელობას ჩასვავთ აი ამ ბეტას ფორმულაში, ნიშნელში T-ს და გამოთვლით ნიშნულობას მიიღებთ ბეტას ნიშნულობას. აი ეს მნიშვნელობები არის აქ შეტანილი. აი აქ რასაც ხედავთ ახლა, აი ეს მნიშვნელობებია შეტანილი. და გამოთვლილი არის საბოლოოდ სეისმური ძალა. აი აქ კიდე რო გავშიფროთ, აი K1-ის მნიშვნელობა 0.15 აღებული, K2-ის მნიშვნელობა 0-ა. K3 1-ია, ეს 975 Q არის, ეს 02 არის, ეს 1.45 ბეტას მნიშვნელობა არის, აი ეს 1 უკვე K-ის არის 0, გრუნტის არასწორი მუშაობის კოეფიციენტი, ეს არის K-ფსი და ეს არის eta 1 სტოლი. აი ამ მნიშვნელობებს გამოთვლით მიიღებთ სეისმურ ძალას, რომელიც მოქმედებს აი ამ ჩარჩოზე. აი ამ განივ ჩარჩოზე. მაგრამ ამ ჩარჩოში 3 სვეტი გვაქვს, ხო? ჩვენ გვაინტერესებს ერთ სვეტზე რამდენი რა ძალა მოქმედებს. 3-ზე თუ მოქმედებს ის გავყოფთ 3-ზე და მივიღებთ ერთ სვეტზე მოქმედ სეისმურ ძალას. აი ეს არის მერე გაკეთებული აქ. აი საწავიდო ის. აი ერთ სვეტზე რასაც მიიღებთ თელ შენ იმაზე ჩარჩოზე მოქმედ ძალას 3-ზე გავყოფთ, იმიტომ რომ თქვენ 3 სვეტი გაქვთ და ერთ სვეტზე მოქმედ სეისმურ ძალას მიიღებთ. რა ვერ გავიგეთ, რა გვაქვს შეკითხვა? დაახლოებით 2 წუთზე ნაკლები დაგვრჩა დრო და ამიტომ გისმენთ. გასაგებია.
აი აქამდე მინდა რომ ყველამ გავაკეთოთ ახლა, იმიტომ რომ აი ამით უკვე მთავრდება პირველი ნაწილი. სეისმომედეგობის ნაწილი. როდესაც ერთ სვეტზე მოქმედ სეისმურ ძალას ჩვენ გამოვთვლით, ამით დამთავრდა სეისმომედეგობის ნაწილი და გადავდივართ უკვე რკინაბეტონის ნაწილზე. ანუ ეს ძალა გვჭირდება იმისთვის, რომ შემდეგ უკვე რკინაბეტონის სვეტი ვიანგარიშოთ სიმტკიცეზე. შევამოწმოთ და არმატურის საჭირო ფართობი გამოვთვალოთ. ესე იგი, ამის შემდეგ უკვე ჩვენ გადავდივართ რკინაბეტონის ნაწილზე. აი მე-6 თავიდან. ამიტომ იქნება ახლა ესე იგი აქამდე როგორღაც მივიდეთ ყველა, მივიღოთ ეს რიცხვი. ეს გვჭირდება მარტო, ეს ყველაფერი აქამდე რაც გავაკეთეთ, აი ამისთვის გვჭირდებოდა მარტო, აი ეს ძალა, ჰორიზონტალური ძალა რო გამოგვეთვალა და მერე უკვე გადავდივართ რკინაბეტონის ნაწილზე, ამას შემდეგ ხუთშაბათს გავაგრძელებთ, უკვე აქ ღუნავი მომენტები უნდა დავთვალოთ და ნუ რკინაბეტონში როგორც ვანგარიშობთ სვეტებს. მოკლედ ახლა ეს გაითიშება რამდენიმე წამში, მე რა ვიცი, დაგემშვიდობებით, შემდეგ ხუთშაბათამდე და ნუ გავაცდენთ, დავესწროთ და დავიწყოთ უკვე კეთება, ნუ გადავდებთ. ძალიან მალე გადის დრო. დიახ.